ჩემი საკრებულოს თავმჯდომარედ არჩევა იყო გარკვეულწილად პოლიტიკური შოკი. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა ქვეყანაში, როცა მართლა იზეიმა დემოკრატია ამ ქვეყანაში, მართლა არის ქალაქი დემოკრატიის პიკში და ეს ვიღაცეებისთვის, ვიღაც ინდივიდებისთვის იყო რაღაცა შოკის მომგვრელი, ასე რომ ქალაქში აიცი ამით ტემპერატურა უმაღლეს ხარისხში იყო ასული პოლიტიკური, ჩემი პირველი ნაბიჯი იყო ის, რომ ეს პოლიტიკური ამაღლებული ტემპერატურა რაც შეიძლება მცირე დროში დაბლა დამეცია და ქალაქის სტაბილურ რეჟიმში განაგრძობს უკვე დღეს ცხოვრებას, ეს ნაბიჯი უკვე გადადგმულია, ქალაქი დასტაბილურებულია, მოსახლეობა უბედნიერესია ფოთელები, თუკიდად გაიარეთ და იკითხეთ პროცესების შესახებ, მე არაფერს არ გეტყვით მეც. 10 ჩემი სურვილია და ერთი სული მაქვს მართლა როდის შეუდგება ახალი მერის საქმიანობას, რომ მასთან ერთად ჩემ საკრებულოსთან, ჩვენ ქალაქის საკრებულოსთან ერთად უამრავი და ქვეყნის პრემიერთან ერთად უამრავი საქმე ვაკეთო ამ ქალაქისთვის.